აი მეგობრებო, შემომივიდა ესეთი მასალა. ეს შევიძინე, 5 კილო ვიყიდე ერთ სიტყვით 2000 ლარად. სატესტო რო ჩაუტარე 100 გრამზე გამოვიდა 0.25 და კიდე რაღაც დაცურავდა ბანკაში, ნუ ძალიან მიზერი, მაგრამ საერთო ჯამში რაღაცა გამოვა, გრამიც რო გამოვიდეს, უკვე კაი პლუსია. ანუ ამ მასალაში გადავიხადე, კილოში გამომივიდა 400 ლარი, ანუ როგორი სიტუაციაა. კილოდან გამოსულ 2 გრამ ნახევრიდან 50% ჩემია, ნუ ხარჯის გათვალისწინებით რა. თუ რამე ზედმეტი გამოვა, ის უკვე პლუსი იქნება. ვიწყებთ დღეს გადამუშავების პროცესს. ესე ავწვანე თითო კილოგრამს და დავიწყებ გადამუშავების პროცესს. წარმატებები მე.